Business News Georgias, Business News Europe-ის შეფასებით საპარლამენტო არჩევნებამდე საქართველოში მედია გავლენისთვის ბრძოლა ძალას იგრებს. ამის შესახებ საუბარია მოლი კორსოს სტატიაში ბრძოლა მაუწყებლობისთვის საქართველოში. ისევე როგორც ქვეყნების დიდ ნაწილში საქართველოში, სადაც მოსახლეობის 88%-ისთვის ახალი ამბების წყარო ტელევიზია, მედია ომები მაუწყებლობის გავრცელებისთვის ბრძოლას გულისხმობს. მეცხრე არხი ბოლოდროინდელი ბრძოლის ეპიცენტრად იქცა საქართველოს სამი ნაციონალური მაუწყებელი ჩვეულებრივ მტკიცედ პროსამთავრობო ბანაკშია, მაგრამ წინა არჩევნებისგან განსხვავებით როდესაც ოპოზიცია მედიის ყურადღების მისაპყრობად საზოგადოებრივი ტელევიზიის შტურმით აღებას სასოწარკვეთილი ცდილობდა, წელს მან მოწინააღმდეგის მეთოდს მიმართა და საკუთარი სატელევიზიო სადგური შექმნა. თუმცა ქართულ პოლიტიკაში საქმე ასე იოლად არ არის და არხის ფლობის მიუხედავად ოპოზიციას საკუთარი ხმის გავრცელებასთან დაკავშირებით კვლავ პრობლემები აქვს. მას შემდეგ, რაც მეცხრე არხმა განაცხადა, რომ მაუწყებლობას იწყებს, ის სისტემატურად აწყდებოდა პრობლემებს იმ ოპერატორების ძიების გზაზე, რომელიც მის სიგნალს თბილისის გარეთ გავრცელებდნენ, წერს გამოცემა.